გამარჯობა საქართველო. გასტრონომიული ტურიზმი, რომ ჩვენი ქვეყნისთვის ეფექტური ინსტრუმენტია, შეიძლება ითქვას ლოკომოტივიც ამას ახლა საქართველოსა და ბასკეტის გასტრონომიული კონგრესი. Culinary Connection ეოსკადი ჯორჯია ატასტურებს. წლის მთავარ კულინარიულ მოვლენას კახეთმა უმასპინძლა და ორი დღის განმავლობაში ქართული და ბასკური სამზარეულო გასტრონომიის პროფესიონალთა ყურადღების ცენტრში მოექცა. კონგრესის მიზანი ორი ქვეყნის ერთმანეთთან დაახლოება და კულინარიის ტრადიციების გაცვლა გაზიარება. ჩამოყალიბდა იდეა, რომ ბასკებთან ერთად ჩვენი საელჩოს ჩართულობით და ბატონი ზურაბ ოლიგაშვილის აქტიური მხარდაჭერით დაწყებულიყო პროექტი, რომელიც მიზნად ისახავს გურჯაანში კულინარიის სკოლა ბასკეტთან ერთად კულინარიის სკოლის მშენებლობას კავკასიის უნივერსიტეტის ხელმძღვანელობით და ზუსტად აქედან წამოვიდა ჩვენ ბასკ მეგობრებთან ერთად იდეა, რომ ყოველწლიურად ჩაგვეტარებინა კონგრესი, სადაც შესაძლებელი იქნებოდა ბასკი და ქართველი შეფებს გაეზიარებინათ. ჩვენს ურთიერთობას აქვს წარსული, ეს ურთიერთობა დაიწყო წლების წინ და გრძელდება ახლაც. ფიქრობ, რომ ეს ორივე მხარისთვის იქნება გამამდიდრებელი, ეს იქნება კავშირი, რომელიც არ დამთავრდება ამ კონგრესით და ეს ურთიერთობაც გაზრდის არამხოლოდ გასტრონომიული გაფართოების შესაძლებლობას, არამედ შექმნის კიდევ კომერციულ ტექნოლოგიის წინსვლას. კონგრესზე 250-ზე მეტი სტუმრის წინაშე ბასკეტისა და საქართველოს წამყვანი, რესტორნებისა და სასტუმროების მასტერშეფები და სომელიები წარსგნენ. ღონისძიებაზე ერთმანეთს ანაცვლებდა პანელური დისკუსიები, პრეზენტაციები და კულინარიული შოუები. საქართველოში ყოფნით მოხარულები ვართ. ძალიან დიდი შთაბეჭდილება მოახდინა ყველაფერმა, რაც აქ ხდებოდა. განსაკუთრებით გვიხარია, რომ შეგვიძლია ჩვენი გამოცდილება გავუზიაროთ ქართველებს და ვიყოთ სასარგებლო თქვენთვის. დღევანდელი ღონისძიება მნიშვნელოვანია, რადგან ჩვენც ბევრი ახალი გამოცდილება მივიღეთ. წარმოადგენენ მე ქართული შავი ენდემური ჯიშის ქათმისაგან მომზადებული საკმაოდ საინტერესო კერძი. და რაც ყველაზე მთავარი არის, უშუალოდ ეს ჯიში საქართველოში ოდესღაც ცნობილი იყო კულინარიაში როგორც ერთ-ერთი ისეთი საინტერესო პროდუქტი, მაგრამ სამწუხაროდ გარკვეული პერიოდის განმავლობაში იყო გადაშენების პირას. გამოცდილების ნაწილში რა თქმა უნდა ძალიან საინტერესო არის, პირველი იმიტომ რომ ამხელა აუდიტორიის წინაშე მეთომეტეს უშუალოდ საქართველოში და ქართულ გასტრონომიაში ვინც კი დღეს ოპერირებს და ვინც რაღაც ისეთ საინტერესო და განსაკუთრებულ საკეთებს, მე მგონი საკმაოდ ისეთი იყო, რომ საინტერესო იყო. გასტრონომიული კულტურა ჩვენი იდენტობის უდიდესი ნაწილია, ჩვენი კულტურის და ამისი გაზიარება, ანუ გვაძლევს არა მარტო გასტრონომიული იდენტობის გაზიარება, ზოგადად ჩვენი კულტურის გაზიარებას, იმიტომ რომ საქართველოში ვიცით, რომ ქართული სუფრა არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენი იდენტობისთვის, ასევე ბასკეტშიც და ეს კავშირი საოცარ ჰარმონიას იძლევა. რესტორატორებმა, ფერმერებმა, მეწარმეებმა ქართული გემო მთელი თავისი დიდებულებით წარადგინეს. ბასკის შეფების აღფრთოვანებაც სწორედ ქართული გემოების ავთენტურობამ დაიმსახურა. ჩვენ ღონისძიებაზე, სადაც ვიმყოფებით, მნიშვნელოვანი არის განსაკუთრებულად ჩვენი პროექტისთვის, იმით რომ ყველაზე კარგად ესპანელები იცნობენ დავარდებულ ხორც პროდუქტებს და კონკრეტულად ხამონს და ხამონისტების პროდუქტებს, რასაც ჩვენმა წარმოებთ, ჩატარდა დეგუსტაცია და აგემოვნეს ჩვენმა ესპანელებმა, სტუმრებმა, ცნობილმა შეფებმა, მივიღეთ მაღალი შეფასება და ძალიან კმაყოფილები ვართ. მსგავს ღონისძიებებს ვხვდებით შეფებს, ზარეულებს, რესტორატორებს, რომლებთანაც ხდება ჩვენი აზრების გაცვლა. რესტორატორები და შეფები გვიზიარებენ თავიანთ გამოცდილებას და შემდგომ მეღვინეები ამ გამოცდილების მიხედვით ქმნით ისეთ ღვინოებს, რათა მოხდეს მარტივად შეხამება კერძებთან. მსგავს ღონისძიებებში მონაწილეობის მიღება ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან ფართო სპექტრზე გავიდეს და ქვეყნის გარეთ გავიდეს, ასე ვთქვათ, ჩვენი კომპანიის, საქართველოს და ბრენდის სახელი. ჩვენ ვქნით უნიკალურ პროდუქტებს, საქართველოში ბევრი უნიკალური პროდუქტი იქნება. გასტრონომიული ტურიზმის კონსულტანტმა და კონგრესის ორგანიზატორმა ქეთი კვიჭიძემ რამდენიმე წლის წინ მიზნად დაისახა ქვეყნის გასტროტურიზმის ყველა საფეხურზე ფასეულობათა ჯაჭვის შემუშავება და შეკვრა, რამაც ხელი უნდა შეუწყოს სფეროს განვითარებას, პოპულარიზაციას და შესაბამისად ჩვენი ქვეყნის ეკონომიკის განვითარებასაც.
ჩვენ ვართ ამ ეტაპზე განვითარების სტადიაში. ძალიან დიდი ინტერესია ბოლო პერიოდში ქართულ გასტრონომიის მიმართ. ძალიან მნიშვნელოვანია ეს ღონისძიება ზუსტად იმიტომ, რომ ისინი ჩვენ გაგვიზიარებენ თავის ტექნიკებს, თავის ახალ ტენდენციებს და ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ახალგაზრდა შეფებისთვის, რომ ახალ კულინარიულ განვითარებას აუწყონ ფეხი. კონგრესის მიმდინარეობისას ბასკეტის კულინარიული ცენტრის წარმომადგენლებს საშუალება ჰქონდათ კახეთში ქართველ შეფებთან ერთად ქართული ღვინო და სამზარეულო დაეგემოვნებინათ. როგორც სტუმრებმა აღნიშნეს, ქართული კულინარია მართლაც უნიკალურია, განსხვავებულია და იმსახურებს იმას, რომ სოფლიოს ბევრ ლოკაციაზე იყოს ხელმისაწვდომი. შესაბამისად გადაწყდა, რომ კონგრესს ყოველწლიური ხასიათი ექნება.